გუშინ მოქმედმა მერმა გააკეთა განცხადება, რომ 10 საათში რაღაც მნიშვნელოვან პროექტზე გვამცნობ. კითხვა, როგორ წარმოგიდგენთ, რას შეგვთავაზებდა დღეს? ეს თქვა რამე 11 საათზე? კი, უკვე თქვა. მოდი ვიქტორინა. რა პროექტი ხვდა მნიშვნელოვანი? მეტროს ააშენებს თბილისში. არა. ანუ აი თქვა პარკი. ცენტრალურ პარკს ავაშენებ. არა. კაი, მე მესამე ჯერ ვიტყვი და უფრო მნიშვნელოვანი ალბათ ვიდრე პარკი. არა, ნუ პროსტო ვფიქრობ ჩვენი დაპირება ხო არ წაიღო ცათამბჯენები, ჰა, კაი. შოპკების ჩანაცვლება ცათამბჯენები. არა? გაიგეთ, მე არ იცვალო. ეს არის ბეთანიაში აღვადგენთ სათხილამურო ტრასას. ხო ვერ გამოიცნობდი. არა, აუ, რავი, აი ხალხო, ჩვენ ასე არ მოგექცევით არასდროს ამომრჩევლებს. ამ ხელა მოლოდინს რაღაც განსაკუთრებულს ვიტყვითო და მერე ბეთანიაში აქ ისრიალეთო აგერ. მეტი რა გითხრა.